და რქვა მას ერთმან ვინმე მათგანმა, რომელთა იგი კითხის რამე თუ ვიყავ ოდესმე გულფიცხელ და ყოვლადვე უწყალო და ვით არ უპოვარ ვიქმენ და მოაყდა რა იგი იყო ხელსა ჩემსა, გავიზრახეთ ჩემი თავითვისი და ვთქვი, თუმცა ვიყავ მე მოწყალე, არამცა ესრეთ უგულებელს ვხომ ღმერთმა. ესე იგი, ვიღაცამ თქვა, რომ აი ესე ვიყავიო, არც მკაცრი ვიყავი, არ ვაკეთებდიო და ჩავარდით ცუდ დღეშიო და ვთქვი, რომ მოწყალე რო ყოფილიყავი, ესე არ დამემართებოდაო. და აი მაშინ გადავწყვიტეო, რომ გვახაქს უნდა ხუთი ფოლი, ნუ რა ვიცი, ხუთი მანეთი, ხუთი ლარი, რაღაცა. მოკლედ ცოტა უნდა მივცე. და ოდეს მეგულებიან მიცემა იმის გლახაკთა, აი დამაყენის ეს შემყვენ და მეტყვის, აი როცა გადავწყვიტავდი რომ მიმეცაო, რაღაცა ხდებოდა ყოველთვის, ხო ვიბადრუკო. ესე ხუთნი ფოლნი კვარიან შენ და დღეს ამას ვხილად, გინდა თუ სასყიდლად აბანო ისა. კი, მაგრამ რაღაც აზრები ეშმაკები აწვდიან. კი, მაგრამ ამ ხუთი ფოლით აბანოში შეგიძლია წახვიდე, საჭმელი იყიდო ერთი ჭამა. მოკლედ ესეთი განცდა მქონდაო, რომ აი თითქოს ბავშვებს უღებდი, კი ცოტა იყო ეს ხუთი რაღაც, არაფერი არ იყო და თითქოს ბავშვებს უღებდი პირიდან რა ესეთი განცდა მქონდაო. და რომ ნახე რომ ვით არ ვიხილე ძლეულ ვარ, ესეთი რამე მოიფიქრა, ვარქვი მონასა ჩემს აღიღე რაი დღე ხუთი ფოლი და უცნობელა ჩემ და მისცი იგი გლახაკ და არ მითხრა მე და ისე მიეცი. ეხლა ამან დაიწყო ესე იგი ჩემ და უკითხავად ეს ჩემი მონა აძლევდა ზოგჯერ 10 ფოლს, ხანდახან უფრო მეტსა კერათსაც, რომ დაინახა ესე იგი რომ ეს საქმე ასეთნაირად მოკლედ არაჩვეულებრივად გამოვიდა, რომ რაც მეც აძლევ, მით მეტი შემოსავალია და ბარაქა დაგროვდა, უფრო მეც აძლევს. და რომ ნახე კაცო რო გაიზარდა ის შემოსავლები და რაღაცა უთხარი რომ კარგია ესე იგი, კარგად მიდის ჩვენი საქმე და კარგი ყოფილა ამ ხუთი ფოლის მიცემა და იქნებ ამიერითგან შენ 10 ფოლი მიცე ხოლმე და გაიცინა ამ მისმა მსახურმა და უთხრა რომ ესე იგი და შემინდე რომ ვიპარავდი ამ ფულს და ვაძლევდი, მაგრამ ეს რო არ გამეკეთებია დღეს პური არ გვექნებოდა ჩვენ რომელსაც ვჭამთ. და უკვე თუ მპარავი არ სამართლისა, მე ვარ რამე თუ აღვიღებდი კერატეულსა და ნასამალსა დრახკანისასა და მივცემდი გლახაკთა მიერითგან მონისა მის სარწმუნოებით ვეჩვიე და მივსცემდი ნებითვისიც. ამ კაცის მონაყოლია ეს, ვინც მივიდა იოანესთან. ხო და აი ამის შემდეგ ამ მონის სარწმუნოებით მეც გავხდი, აი დავიჯერე და მეც ვაძლევდი უკვე გაჭირვებულებს. შემდეგ დაუკვირდა წმინდა სამას და თქვა: მართლიაც ვიტყვი, მრავალი წიგნები წამიკითხავს მამათა, ხოლო ისევით არის არასადა.